მეცნიერები მყინვარ კირშიტოზე გეოგრაფები და ჰიდროლოგები ზღვის დონიდან 2500 მეტრის სიმაღლეზე დადგინდნენ რომ რაჭაში მდებარე მყინვარი დნება მიზეზი კი კლიმატური ცვლილებებია რას ყვებიან მეცნიერები მეცხრიახთან რა საფრთხეებს შეიცავს მყინვარების დნობა და რა ტენდენციები შეიმჩნევა კავკასიონზე ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი აი ეს რასაც ჩვენ უყურებთ არის აუცილებელი ანუ თუნდა გავზომოთ მყინვარის უკან დახევა ეს კიდევ ჩვენი მარშრუტის მარკირება უნდა შევძლოთ და გავსაზრდოთ რა ხდება მყინვარ კირტიშოს მდებარე ტერიტორიაზე საჭირო ნივთების ჩალაგების შემდეგ გეოგრაფებითა და ჰიდროლოგებით დაკომპლექტებული ჯგუფი გასამგზავრებლად უკვე მზადა. ექსპედიციის მთავარი მიზანი მყინვარ კირტიშოზე მიმდინარე ცვლილებების დადგენა. კლიმატის ცვლასთან დაკავშირებით ქართველი მეცნიერები მყინვარებზე დაკვირვებას ყოველწლიურად აწარმოებენ. მათი კვლევების შედეგად მტკიცდება, რომ მყინვარები დროთა განმავლობაში უკან იხევს. მყინვარები ამ დროისათვის იხევენ უკან, ისე გრძელდება უკანდახევის ტემპი. მართალია ცოტათი ცვლილება არის, არა ისეთი როგორიც იყო წინა წლებში, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენა, რომელიც იყო ძალიან დიდი ხნის წინ. საკმაოდ სახიფათო ბილიკების გავლის შემდეგ ექსპედიცია მწვერვას დაახლოებით 50 წუთში მიუახლოვდება. დანიშნულების ადგილზე მისვლის შემდეგ კი მეცნიერები შეძლებენ იმის დადგენას, თუ რამდენი მეტრით დაიწია მყინვარმა უკან. გლობალური დათბობა და მზის აქტიურ ფაზაში ყოფნა მყინვარების შემცირების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. საქართველოს ტერიტორიაზე ისინი მხოლოდ კავკასიონის ფარგლებშია თავმოყრილი და მათი რიცხვი ამჟამად მხოლოდ 786 აღწევს. მეცნიერების თქმით, მყინვარი კლიმატს საუკეთესოდ არეგულირებს. მყინვარების დნობის შემცირებას ჰიდროლოგები პოზიტიურად აფასებენ. მყინვარების დნობა და შესაბამისად წყლის გამოიწვევს არა ესე იგი მდინარის ჩამონადენის შედაწლიური განაწილების ცვლილებას, ანუ კლიმატ ჯამური რაოდენობა ეს ერთი და იგივე იქნება, ანუ დიდათ მატება არ მოხდება ამ შემთხვევაში. დინარეჩა უბრალოდ მასში მისი სიხშირე და ხანგრძლივობა შეიძლება. მყინვარი კირტიშოს ზღვის დონიდან 2500 მეტრზე მდებარეობს. ახლახანს ჩატარებული კვლევების შემდეგ ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის დოქტორი გიორგი დვალაშვილი ამბობს, რომ მყინვარის უკან დახევა, ანუ ყინულის დნობის პროცესი ამ დროისთვის შეჩერებულია. მიზეზად კი შედარებით გრილ ზაფხულს ასახელებს. მყინვარი უბრალოდ კატალიზატორია, არის დათბობა და ტემპერატურის მომატება. შესაბამისად ცირდება და თუ არის გარკვეული სიცივე, იქ შემცირების ტემპი არ არის ისეთი მაქსიმალური. საქართველოში მდინარეები მყინვარებისგან მთელი წლის განმავლობაში 25%-ით საზრდოობენ. მეცნიერთა ერთი ნაწილის მტკიცებით საქართველოში მყინვარები ყოველწლიურად 5 მეტრით მცირდება. ასევე ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც ნიშნული 15 მეტრით შემცირდა. მიუხედავად ამისა, მკვლევარები იწუნებიან, რომ ყოველივე ეს გარემოზე გავლენას ვერ მოახდენს, რადგან საქართველოში არსებული მდინარეების ძირითად რეზერვატ მაინც შიდა წყლები რჩება. გლაციოლოგების მონაცემებით გასულ საუკუნესთან შედარებით მყინვარები 15%-ით შემცირდა. ზოგი კი საერთოდ გაქრა. გლობალურ დათბობასთან ერთად მყინვარების დნობის დაჩქარებას ატმოსფერული დამტვერიანებაც იწვევს.